საპროტესტო აქცია გამართეს ერგეში არსებული ხორცკომბინატის წინ ხულოს რაიონიდან ჩამოსულმა გლეხებმა და ბონის საკოლმეურნეო ბაზრის მოვაჭრეებმა. გლეხები ცოცხალი პირუტყვის სოფლიდან ჩამოყვანისას წარმოქმნილ ტრანსპორტირების ხარჯებს აპროტესტებენ. მათი თქმით, ერთი ძროხის ჩამოყვანა მაღალმთიანი რაიონიდან 150 ლარამდე ჯდება, ამას კი ხორცკომბინატში მომსახურების საფასურიც ემატება. გლეხები ხულოში მცირე სასაკლაოს გახსნას ან ადგილობრივი ვეტერინარისთვის ფორმა ორის გაცემის უფლების მინიჭებას მოითხოვენ. ბაზრის მოვაჭრეები კი მყიდველების ნაკლებობაზე საუბრობენ და ხორცის გაძვირებას აპროტესტებენ. მათი თქმით, ხორცის ჩაბარების ფასი დაახლოებით 11 ლარია. უფრო ცვლად თემის შესახებ მათეს მომდევნო გამოშვებაში მოგვითხრობთ. ჩვენი მოთხოვნა და პრობლემა არის დაიგო იგი, რომ ამისთან პატარა სასაკლაო შეიძლება მოგდეს ყველა რაიონში რომ გაიხსნას, რომელიც იქნება ყველაფერი დაცულად და ნორმალურად. არ შემოდის ბაზარში ხორცი იმისათვის, რომ გლეხის დის ერთ საქონელს. ის ერთი საქონელი აქედა იქ ქედიდან ხულოდა რომ ჩამოიყვანოს 150 ლარი უჯდება. აქანე კიდე რომ მოყავენ, ხო? აქანე კიდე 100 კილოა საქონელში გამოართვეს 60 ლარი. ესო დაუკლეს 60 ლარი გადამოართვეს ფული-ფულად. ერთი სული ძროხის გაყიდვა რომ მინდათ, მე იმას სოფელში ვეღარ დავკლავ, ფორმულს ვერ მოგცემენ. და აქ ბათუმზე 100 კილომეტრით მოცილებული ვართ ამ სასაკლაოზე და ტრანსპორტირება დამიჯდება 200-250 ლარი. პლუს ამას ცოცხალ საქონელს რომ ჩამოვიყვან ბორტავოი მაშინით, მერე მინდა პატარა მაშინა, სუფთა მაშინა, აქედან კიდე გადავიყვანო და იმ ძროხის ნახევარი ფასი წადის და გლეხს მაგიჩება, მეტი არაფერი.